გაგებულ მოშუქეულობა იქ სადაც როგორ გარბანი. სპორტული მიზნით და თამაში 50 წლებში. გვექნება წიგნის თაროები, ბიბლიოთეკარის სამუშაოს. აქ საწყობები იყო რა. კი ბატონო, მაინც მინუსში. Yeter yeter. აღნიშნული პროექტი უაღრესად მნიშვნელოვანია თავდაცვის ძალებისთვის, სამხედრო მოსამსახურეებისთვის, მათი მოტივაციისა და სამსახურის ხარისხიანად შესრულებისათვის. მინდა გამოვხატო მადლიერება თავდაცვის მინისტრის მიმართ სამხედრო მოსამსახურეების მხარდაჭერისა და დაფასებისათვის. აღმოსავლეთ საქართველოში გენერალ გიორგი მაზნიაშვილის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის საპროექტო სამუშაოები უკვე დასკვნით ეტაპზეა. აღნიშნული ლიცეუმის დაარსება კანაპირობა მაღალმა მოთხოვნამ, რომელიც იყო ქუთაისში უკვე არსებულ კადეტთა სამხედრო ლიცეუმში. დღეს ლიცეუმში სტუმრად გვყავდა საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ირაკლი ჩიქოვანი და საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ-ლეიტენანტი მათიაშვილი, რომლებმაც დაათვალიერეს მიმდინარე სამუშაოები. აღნიშნული ლიცეუმი დაფარავს ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოს, სადაც კადეტებსა და მათ მშობლებს საშუალება ექნებათ აბსოლუტურად უფასოდ თავდაცვის სამინისტროს პატრონაჟის ქვეშ მიიღონ ის აუცილებელი საჭირო განათლება, სრულფასოვანი განათლება, რომელიც დღეს თანამედროვე გამოწვევების საპირწონედ აუცილებელი და საჭიროა თითოეული მოზარდისთვის და ახალგაზრდისთვის.